თბილისში დილიდან ყვითელი სამარშრუტო ტაქსები მოძრაობენ. მძღოლების უმრავლესობამ გაფიცვა შეწყვიტა. ნაწილი კითხულობს, რომ გუშინდელ შეხვედრაზე მიღებული შეთანხმებები არ შესრულდება და ამ მოტივით უარს ამბობს აქციის შეწყვეტაზე. Tu primul martam de așa sunt undeva, acum le-am găsit de bine. Da, albat mereu, de li, poate la transport de găsit de bine. Gabo. Bovala para că bai să i coa. Ce s-a buti, gok, oi la nairat, oi la simi, hermuțeri, lit, filanis, gan. Da, tu, primul martam de auzi de blat, unde șesul de se spiro bebi. Țin arde și într-o așa, mere, n-am dilat, autobusul ce îngădi dat geba, metro ce îngădi dat geba, da, mere, ok, alba te maștaburi, upro maștaburi, capitul ăla, tu așa gustrul lebe, n-am ce împiro bici. Eser sunt hoili, eser titoi, ce leva, prosto ce guaține, ca gușe de mine. Vara mere, se vise ca gzel de ba. Idne țarnu, atilari, gada, gde negari, gamoriți. საქართველოს მთავარი პროკურორის განცხადებით, თბილისთან დაკავშირებით გამოძიებისთვის ცნობილი მასალების მიხედვით, თბილისის მერი გიგი უგულავა დაკითხვას იმსახურებს და ეს მოხდება კიდეც. გამოძიებას აღნიშნულ საქმეზე უგულავასთან ექნება კითხვები, რადგან უგულავამ პირადად მიიღო გადაწყვეტილება ნაცმოძრაობის 764 აქტივისტის დასაქმებისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სტრუქტურის შექმნის გამო. Ინტერესებს მან იცოდა ის, რომ აქ დასაქმებას ფიქტიური ხასიათი ჰქონდა. Გულისხმობ დასუფთავების კუთხით, იცოდა თუ არა ის, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ დასაქმებული, იცოდა თუ არა ის, რომ 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნების დროს ეს ადამიანები ასრულებდნენ პოლიტიკურ დავალებებს, როგორც მისი, ასევე ნაცმოძრაობის სასარგებლოდ. Ადამიანები, რომლებიც, თუ რა ქვია იმას, თბილ სერვის ჯგუფში მუშაობდნენ, ანუ დასუფთავების, ასე ვთქვათ, ჯგუფში მუშაობდნენ, ამ ფუნქციასთან არანაირი შემხებლობა არ ჰქონდათ, ასრულებდნენ პარტიულ დავალებებს და იღებდნენ საბიუჯეტო ფულს. Აი ეს არის ფორმულა, ანუ 2011 წლის 1 ივლისიდან თბილისში ამოქმედდა წესი, როდესაც დასუფთავების გადასახადს მოქალაქე იხდის იმის მიხედვით, თუ რა რაოდენობის ელექტროენერგია მოიხმარა. Და ზუსტად ამ დროიდან ეს თბილისერვის ჯგუფი თვით დაფინანსებაზე გადავიდა და მნიშვნელოვანი ნაწილი ამ გზით შესული თანხისა ხმარდებოდა აი ამ პარტიული აქტივისტების ხელფასის გადახდას. Თუ აქამდე გვედავებოდნენ ფულის მოტაცებას, ახლა ფულის დარიგების გამო გვედავებიან. Კერძოდ იმას, რომ დაგვისაქმებია 700 ადამიანი და გადაგვიხდი ამათთვის ხელფასი და მათი ერთადერთი დანაშაული ნაციონალური მოძრაობის წევრობა, განაცხადა გიგი უგულავამ ფინანსთა სამინისტროს განცხადების საპასუხოდ. სუხილს გამოთქვამს, რომ მხოლოდ 700 ადამიანის დასაქმება შეძლო და მომავალში თუ ვერ დაასაქმებს კიდევ უფრო მეტ ადამიანს, შეეცდება დახმარება მაინც აღმოუჩინოს მათ. Ამდე გვედავებოდნენ ფულის მოტაცებას. Am გამოძიებით ჩვენ გვედავებიან ფულის დარიგებას. Კერძოდ იმას, რომ დაგვისაქმებია 700 ადამიანი და გადაგვიხდია მათთვის ხელფასი. Და რომ ამ ადამიანების ერთადერთი დანაშაული თურმე გამოძიების მიხედვით არის ნაციონალური მოძრაობის წევრობა. Მინდა მიმართო გამოძიებას, დაინტერესდეს რა ნიშნით არის დანიშნული და ამას მე მეორეჯერ ვიმეორებ. Კოკა გუნცაძე და მრავალი ასეთი ადამიანი, მათ შორის მოჭიდავე ელდარ კურდანიძე, პოლიციის აკადემიის პრორექტორად, რკინიგზის სამეთვალყურეო საბჭოს წევრად. Ზუსტად იგივე ლოგიკით გამოძიებამ ანალოგიური ბრალდება, როგორც იმ 700 ქალბატონს წაუყენა დღეს, უნდა წაუყენოს სწორედ მათ. ვინაიდან მათი ხელფასი აღემატება 10-ჯერ და 100-ჯერ ამ ადამიანების ხელფასებს. Zurab Ciabereshvili მთავრობას მოუწოდებს, რომ ნათლად იმისა, ასეულობით ადამიანი დაკითხვაზე ატაროს, უმჯობესია შეიმუშავოს კონკრეტული პროგრამა და მოქალაქეთა დასაქმების საკითხს მიხედოს. ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამართულ ბრიფინგზე მან დეტალურად განმარტა, რომ თბილისერვისის ჯგუფში დასაქმებულ პირებს კონკრეტული ფუნქციები ჰქონდათ. Კერძოდ ისინი მონაწილეობდნენ კარდაკარ პროგრამაში და მოსახლეობის დასაქმების შესახებ ინფორმაციას აგროვებდნენ დასაქმების მსურველთა ბაზის შედგენის მიზნით. Დღეს ასეულობით ამ ადამიანს იბარებს პროკურატურა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, ატარებს დაკითხვას და ეძებს მასალას საიმისოდ, რომ ბუნებრივია კიდევ ერთი საქმე შეიკეროს იმისათვის, რომ მოხდეს ყველა იმ საქმის პრაქტიკულად
გაკრიტიკება, ანულირება და მოსახლეობისთვის იმის ახსნა თითქოს არაფერი არ კეთდებოდა. Ჩვენ მოუწოდებთ ახალმთავრობას იმის ნაცვლად, რომ გამოძიება აწარმოოს ამის თაობაზე, მოკიდოს ხელი მონაცემთა ბაზას და მიხედოს მოქალაქეთა დასაქმების საკითხს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი დავით საგანელიძე მოძრაობა თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებს ზოგიერთი პირის თავიანთი რიგებიდან გარიცხვის შესახებ მოუწოდებს. საგანელიძეს არ უხსენებია თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია, მაგრამ მისი პარტია ირიბად დაადანაშაულა ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან საპროტესტო აქციის მოწყობაში. შეგახსენებთ, უკვე მესამე დღეა ივანიშვილის რეზიდენციის წინაბაშიდან ჩამოსული კოალიციის აქტივისტები მართავენ აქციას. პარტია იქნება ეს ხობი ვისი დაკეთებული ან ვის მონაწილეობდა ამგვარ თქვათ საკითხებში, კაცმა არ იცის და ვინც კი სამართალდარღვევა ჩაიდინა, უბრალოდ მათი პასუხისმგებლობის საკითხი დადგა. ყველა კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ ალბათ გახსოვთ, ამიტომ თავი ეს არის, რომ კანონი არ უნდა დაირღვეს და თუ კი ვინმე დაარღვევს, ამ შემთხვევაში ბუნებრივია რეაგირება უნდა გაკეთდეს. პირველი დღიდან რაც ხელისუფლება, ახალი ხელისუფლება მოვიდა, ის ეწევა არა ქვეყნის მართვას, არამედ ის სიბძვის ძალაუფლების, გადაჭარბებული ძალაუფლების მოპოვებისათვის, იმასე ამ ძალაუფლებისთვის ის ცდილობს სხვა ხელისუფლების სხვადასხვა შტოები დაიქვემდებაროს, ძირითადად ამითი არიან ისინი დაკავებული. და ეხლა უკვე, როგორც ჩანს, ძალაუფლებისთვის ბრძოლა გადაინაცვლა კოალიციის შიგნით. გიორგი თარგამაძემ პრაიმ ტაიმის პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ შიდაპარტიულ სივრცეში ფიქრის დრო ამოიწურა და ახალი მოქმედებებია საჭირო. ამიტომ ის აქტიურად აწარმოებდა შეხვედრებს რეგიონებში პოლიტიკურ აქტივთან. თარგამაძის თქმით, ყველა ლიდერი პარტიაში რჩება, ხოლო ზაზა გაბუნიაზე საუბრისგან მან თავი შეიკავა და მხოლოდ ის განაცხადა, რომ პარტიის განახლებულ სტრატეგიას მალე წარუდგენს საზოგადოებას. ეს ის აეროპორტში რიგი დგას იმ პოლიტიკური მოღვაწეებისა თუ ლიდერებისა, რომლებიც საქართველოში ბრუნდებიან ან ჩამოდიან, სრულიად აშკარა და მკაფიო განაცხადით საქართველოში მკაფიოდ გამოხატული პრორუსული პარტიების დაარსებისათვის არიან ისეთი პოლიტიკური ორგანიზაციები, რომლებიც ჯერჯერობით ჩუმად არიან, მაგრამ უახლოეს მომავალში, რა თქმა უნდა, თავიანთ პოლიტიკურ განაცხადს დაუმატებენ საერთო პრორუსულ განაცხადს ჩვენის ქვეყნისას. ასე რომ ჩემი გვაჩნია, რომ დღეს უკვე დუმილის დრო აღარ არის, დღეს არის აქტიური მოქმედების დრო. ჩემი გვაჩნია, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს არაჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. ქვეყანაში არ სრულდება ის მთავარი დაპირება, რომელიც იყო ჯერ კიდევ ოქტომბრის არჩევნებამდე, როდესაც მართველი კოალიციის ლიდერმა თავისი ხელისუფლებაში მოსვლის ერთ-ერთ მთავარ ამოცანად ქართულ საზოგადოებას წარმოუჩინა და დაჰპირდა, რომ იქნებოდა მრავალპარტიული დემოკრატიული პოლიტიკური სისტემის ჩამოყალიბება, სადაც ყველა დამოუკიდებელ, თვითმკმარ, გამოკვეთილი და გამორჩეული პოლიტიკური იდეოლოგიისა და პოლიტიკური გუნდის მქონე პოლიტიკურ პარტიას ექნებოდა მეტნაკლებად მაინც თანაბარი შესაძლებლობა განვითარების, გაძლიერების და თანაბარ კონკურენციაში მონაწილეობის მიღების და გამარჯვების. ჯერჯერობით ჩვენ ამას არ ხედავთ. თბილისის მერია მთავარი პროკურორის მიერ გუშინ გაკეთებულ განცხადებას პასუხობს. მთავარი პროკურორის სატელევიზიო გამოსვლიდან ნათლად ჩანს, რომ მას ვერ გაუგია სამსახურეობრივი მოვალეობები. თავს მიიჩნევს პოლიტიკურ ბრალმდებლად, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს ხსენებული გამოძიების პოლიტიკურ მოტივაციას. დააშინოს და დააშანტაჟოს ყველა ის ადამიანი, ვინც ნაციონალური მოძრაობის მომხრე იყო. მისი საუბარი მთლიანად ცდება პროკურორის უფლება მოვალეობებს. რაც შეეხება ფაქტობრივ გარემოებებს, ამის დამადასტურებელია ის ფაქტი, რომ პოლიტიკურად მოტივირებული გამოძიების სამართლებლად პროკურორმა მაგალითად მოიყვანა დასუფთავების ტარიფის დარიცხვასთან დაკავშირებით საკრებულოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რითაც აშკარად შეეცადა საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებასა და გამოძიების რეალური მიზნების შენიღვას. გარდა ამისა, მთავარი პროკურორი ავლენ ზერელე ცოდნას თავისივე უწყების მიერ წარმოებული გამოძიების შესახებ. ის ასევე სრულიად შეგნებულად ახდენს ფაქტების გაყალბებას, როცა ამბობს, რომ არსებული გამოძიება ემთხვევა დასუფთავების ტარიფის ამოქმედებას. ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის ბრიფინგიდან ჩანს, რომ პრეტენზია ცელდება 2009 წლის 31 დეკემბრის საქმესთან დაკავშირებით და შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ თანხვედრა ამ ორ ერთმანეთისაგან აბსოლუტურად დამოუკიდებელ მოვლენას შორის არ არსებობს. ვინაიდან თბილისის საკრებულოს გადაწყვეტილებით დასუფთავების ახალი ტარიფი 2011 წლის 1 ივლისიდან ამოქმედდა, ხსენებული ფაქტი კი კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ კბილაშვილმა ივანიშვილის დავალებით გამოძიება პოლიტიკურად მიუღებელ პირებთან ბრძოლის მახინჯ ინსტრუმენტად აქცია. ნათქვამია განცხადებაში.
Laboristul partidului a dat ovest politicului comitetului să da samdivnos Europa. Romelta Șoris Arian, Sosos Hatberașului, Kahat Zakania, Pahata Giblaze, Cion Vemici de Bit Partei, Stavșdomare, Stavt Ovept Partei, Srigeps. Amastana Vivac Hatebtrom Vakcelept Psolas, Knit Ahal Opozițiul, Politicul Partei, Stavt Cebit Cioni Politicului Principe Pisert Kulni. Paralelul Radgans Hatebas Arcelept, Laboristul Partei, Lideri. Cion Sazogatoi Batavis Roziara, Ertal Gavapt Kiletrom, Premier Ivanișul, Ola Tavizi Resursita, Spetsam Sahuric, Stilops Miska Numar Tavida, Taumor Cilebeli. Laboristul partidei este așteptat discreditația. Laboristul partidei ce ulubru regim și acțelepsu compromis opțolas Ioanișul Saakashulis, ceagurele regimist în aghdecta arar sebob stala, romelic am mizanze hesagoare bineps, natkomie canțadebași. Საქართველოს ჭიდაობის ვიცე-პრეზიდენტი თემურ ყაზარაშვილი ლუკა კურდანიძეს სიცრუეში ადანაშაულებს. თემურ ყაზარაშვილი ფედერაციის პრეზიდენტის გუშინდელ კომენტარს გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ინციდენტი საფუძვლიანად უნდა შეისწავლონ. მე საერთოდ კონფლიქტი არ ყოფილა, თურმე არ შემხებია, თურმე მე დაურმავდი და წავიქეცი სადღაც სიგნალეში და ხელი მეტკინა, ეს სიცრუეა, ისეთ ადგილზე მოხდა ეს, სადაც ვიდეო კამერები აყენია. Da, interesebul pirebs, tu cu etan țina sa vizahi amastro, tu cu ar gada țele sa gadmo țele sa gada țarcnes, i caris, ce uzuie tamo ivon, i caseta. Temur Hazarașus, me urceu de rom, heli arșeușalus, europis campionatis, campionatis, chatarebis proces, emitor, misi mokmet, hoveli mokmet, eba, ucă suans, kitwis, nișnes, emitor, rom, es adam, iril rikși, unda mușaobdes rom imisatvis rom am khelponizeba ratsats evropis chempionati kvia 40 meti evropuli khveqnebis chamosla da mati masminzoba kvia da nakrebebis sanemushot momzadeba kvia misi prioriteti unda iqos dges es da ara is rom dges intrigets khvartavdes amatu im jgubtan romelsat chvilebebi ar atsqobt. Კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე გიორგი სიბაშვილი თელავის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებას თბილისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. სიბაშვილს აღკვეთის ღონისძიების სახით 15000 ლარის ოდენობის გირაო შეეფარდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გიორგი სიბაშვილს ბრალი 29 იანვარს დაუყენეს. მას სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებისა და სახელმწიფო ქონების უმიზნოდ ფლანგვაში ადანაშაულებენ. გიორგი სიბაშვილი თავს დამნაშავედ არცნობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 11 წლის თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Nu credeau că timișa rom să se mătușe la mimice la urmă zdat fieta silaris nasulat cu tmeni fieta silaris gama care ne pistau baza mi mai întârbe tân cu primul asta urmă zdat vasa ati scan malu bășe au zis că gawa să ciurep telavis raionul să se mătușe să ne șoabit să ate la tvi să se mătușe și unde gîtul from la uartznop brals tăuș tuli udanășa ulot. Și parlamentul și nu bisnii horțeți cam că doar acția mim din Areops. Protestul este mențărit ca smova cele bisacan om de blu organul stânt au ianti matronul bis dacă mă copile bazit hoven. Atit cum integrit o de bolisa ca să boie bicuta și sistem tot raio nepși unde ca ixnas. S-a dat veterinariat gilze ca stem scorsi su argisi anu bis dama de stole bel sabuț. Tres acții smunați de epsoli dar oba partia ta usu palisa cartulus armoman gen de maga mă uțhades. Horțe cuta și sistem pazru bepșiu cu mențărit gaia agari rideba. Capitua sursati sub nemblobis sam sa horis inițiativa smoha. Omlis mihadut pirut o cuta și sistem a sa boși unde ჩვენ ვითხოვთ ადგილობრივ გამგეობებთან, ვინი ბოინები შექმნას, იყო ადრე ვეტექიმები, რომლებიც ცემდნენ ამ ფორმა ორს, რომელსაც ჩვენ თხოვენ ახლა. ეს გაამარტივებს იმას, რომ ჩვენ როდესაც მივალთ, ტრანსპორტირება არ დაჭირდება, გამიგე? Ხორცის შემოტანას ქალაქის ბაზარზე ტრანსპორტირება არ დაჭირდება, ის ადგილობრივი ვეტექიმი გასცემს ადგილზე, როგორც იყო ადრე ოდითგან. ფორმა ნომერ ორს. Მე უცხადებ სოლიდარობას, რამე თუ მათი წინადადება არის სწორი. Mati ținadebis, gasul esnișna, soplis meunobis, dargis, mecholobis, garmitarebas, mati ținadeba, esnișna, soplis, garmitarebas, isini, gamodian ținadebis, samot, soplis, sadat mecholoba, garmitarebul, ikaketes, boinebi, rata, horcis pasi, ikos, concurent, unariani, kakitinuli, horcis, ședare.